ნაკრები შეხვედრის. საჯმა მისცა ნიშანი გამორბენი დარტყმა და 3-0. ოჩა ხარაბიძე 53 წუთზე მან სტანდარტით მოახერხა თავისი გოლის გატანა ამ შეხვედრაში. მან ორივე საგოლე კომბინაციაში მიიღო მონაწილეობა და ამჯერად უკვე თვითონ გაიტანა თავისივე წაქცევისათვის დანიშნული ჯარიმა გოლად გარდაცხა გიორგი არაბიძე. ოჩახ ალბათ ყველა კმაყოფილი იყო ამ შემთხვევაში არაბიძის გოლით. შესრულება მშვენიერი იყო და განმეორებით უნდა ვნახოთ კიდევ ალბათ რამდენჯერმე ეს ეპიზოდი. მე კარი შანსი არ დაუტოვა ამჯერჯერ გიორგი არაბიძემ. გადაატარა ბურთი ცოცხალ კედელს და მიუათავსა ლიხტენშტეინის ახალგაზრდული ნაკრების კარში. არაბიძე მარჯვენა ფრთიდან კარგად დაიზრა, კარგი გადაცემა არაერთ ამაჯგარე ქავთარაძე დაარტყა და 1-0 30-ე წუთზე ქართველმა ფეხბურთელებმა გაგო 17-თან არის. აი აქ არაბიძე კარგი იყო, დროულად დაიმხა თანაგუნდელის მოძრაობა. ჩაწოდება ცუდად გამოვიდა მეკარე შანსი არველაცეს და გოლი დაწინა უდა ბოლო წამზე პირველი ტაიმის შემდეგ შეცდა. Карга чаацула за Арвеладзис активობის შემდეგ. შევიდა ორთაბრძოლაში ვატო არველაძე, პასიც გააკეთა, არ არის თამაშგარე მდგომარეობა, არაბიძე 1-1-ზე მეკარესთან და პასი გააკეთა 2-0 ირაკლი გიორიძე. პირველივე შეხებით გაიტანა გოლი. ჩვენი გუნდის კაპიტანი. მოასწრო გახედავს, რაც დარწმუნდა რომ თამაშგარე მდგომარეობაში არისო. შემდეგ უკვე მარჯვნივ გაიხედა და მარცხნივ გაიხედა და ოფ ბუღრიძეს გადააწო და არველაძემაც კარგი პასი გააკეთა, მასაც არ უნდა დაუკარგოთ რა თქმა უნდა. კი, ნამდვილად თეატრონდოში. შესტენა არაბიძე, არაბიძე აბა. ისევ არაბიძე. მარცხენა ფლანგიდან სილაგაძე ჩაერთო შეტევა. არაბიძე. ვერ ართმევენ ბურთს. შედეგია. ბუღრიძე ფლანგიდან კარგად შეიწია ცენტრისკენ. კოხრეიძე ბურთი ვერ მიიღო სილაგაძე. აბა არაბიძე, შვენიერი დარტყმა. 3-0 არაბიძე იმსახურებდა გოლს დღევანდელ შეხვედრაში. საქართველოს ნაკრები ბაქოში დიდი ანგარიშით იგებს. ყოჩარ კარგად გაითამაშა შვენმა ბიჭებმა ბურთი. და გიორგი არაბიძემ აუღებელი დაუტა მეკარეს. ყოჩა გიორგი. მივიდა მთავარ მწვრთნელთან, მივიდა მწვრთნელებთან. ყოჩა ძალიან მაღალ დონეზე თამაშობს არაბიძე. მისი შეჭა ლიხტენშტეინის დაცვასაც უჭირს ძალიან აზერბაიჯანსაც. ძალიან კარგად დაარტყა არაბიძემ ბუღრიძის პასიც შედეგიანი. აღსანიშნავია გაუსწორა, დაუგდო ბურთი პირდაპირ ზუსტად მარცხენა ფეხზე. შანსი არ ჰქონდა მეკარე. უკმაყოფილოა ადგილობრივი გულშემატკივარი. დერბიში დამარცხება ყოველთვის ვაკ რემზი გოლიაბაქში ვაკ. ვაჟაკი სტადიონი. ფეხის სპორტსმენი ფეხბურთელი მოჭიდა ფორმას და სერაფის ისტორია. ის დავაკ. ბენჯაგო სანჯა. ბაკმა კოლა ბაკოლე. ადე. Mevlüt'ün ilk anda Arabize vurdu kalecinin üzerinde ikinci pozisyon gol. Adana Spor öne geçiyor golcüsüyle.
Masaj. Wow. Ich meine, dass er in der Jugend war. Was er gemacht hat, war bei Bar von der Jugend. Er ist richtig klein, ne? Wo ist Messi? Schusstechnik haben die Jungs. This don't not. Bravo, Georgia! Bravo! Der verwandelt